გამშვების ბოლოს კულტურის სიახლეები და სალომე კასრაძე, სალომე საღამოშვიდობისა. საღამოშვიდობისა. კომპოზიტორი ნოდარ ნიკოლაიშვილი უკრაინულ არხს საავტორო უფლებების დარღვევაზე ედავება. გასულ სეზონზე მუსიკალურ კონკურსში 10+10 ქართველი კონკურსანტის ოთო ნემსაძისა და მისი უკრაინელი პარტნიორისთვის ცნობილი ქართული ჰიტი ვერაგისრულეს საკონკურსოდ კომპოზიტორის ნებართვის გარეშე შეირჩა. საქართველოს საავტორო უფლებათა ასოციაციაში აცხადებენ, რომ საერთაშორისო კანონმდებლობის მიხედვით უკრაინულმა მხარემ ნიკოლაიშვილის მოთხოვნები უნდა დააკმაყოფილოს. Салме Шаншешвили მოგითხრობთ. Ვერაგისრულ რასაც დაგპირდი ისევ მოვედი ნოდარ ნიკოლაიშვილის ცნობილი ვერაგისრულე უკრაინის საზოგადოებრივმა მაუწყებელმა საკონკურსო სიმღერად საავტორო უფლებების დაცვის და კომპოზიტორის ნებართვის გარეშე გამოიყენა. საავტორო უფლებების დარღვევის ფაქტი მუსიკალურ პროექტში 10+10 გამოვლინდა. ცნობილი მომღერლების მუსიკალური დუეტების კონკურსი ორივე ქვეყნის საზოგადოებრივი მაუწყებლის ეთერში გადიოდა. სხვადასხვა ტურებს შორის ერთ-ერთი ქართული ჰიტია, რომელშიც ქართველმა ოთო ნემსაძემ და უკრაინელმა მარიეტამ ლელა წურწომიას და ზურადო იჯაშვილის შესრულებით ქართველი მსმენელისთვის კარგად ნაცნობი სიმღერა წარმოადგენს. საკუთარი სიმღერის უცხოურ არხზე მოსმენა სიურპრიზი აღმოჩნდა კომპოზიტორისთვის. გუდატკერი დავჭირე, რო ეკითხე ხო ამბავშო, შეიძლება ბატონო და რა ზიანო და რას გათქმა უნდა შეიძლება. მაგრამ როდესაც მიდიხარ გარაჟის გას უკვეთავი ყოველსე ყველაფერი და იგნორებას იგეთებენ უკვე შეურაცხყოფილი ვარ. აი მაშინაც საქმე და იმიტომ მე ვაკითხე ხოლმე საავტორო უფლებებს და მე არ ვიცი ახლა ოთო ნემსაძესთან და მქონდეს საქმე ტელევიზიასთან ვინ გადასა ეს მე არ ვიცი ეს უკვე ამათი გასარკვევია. საქართველოს საავტორო უფლებათა ასოციაციაში განმარტავენ, მიუხედავად იმისა, რომ მუსიკალური კონკურსი 10+10 ქართულ-უკრაინული ერთობლივი პროექტია, თითოეული არხი ვალდებულია ეთერში გასული ნებისმიერი პროდუქტის ავტორის უფლება დაიცვას. ჩვენი ავტორის პრეტენზიის შესახებ შევატყობინეთ უკრაინის პარტნიორ ორგანიზაციას, რომელიც თავის მხრივ დაუკავშირდა უკრაინის ტელევიზიას და დაიწყო იქ პროცედურები იმისა, რომ მოხდეს კანონის დაცვა და უკრაინის ტელევიზიამ გადაიხადოს დადგენილი ჰონორარი, რაც არის უკრაინის კანონმდებლობით დადგენილი, რომ შემდგომში ეს ჰონორარი ბუნებრივია ჩვენ გადავცეთ, გაუნაწილოთ ჩვენს წევრ ავტორს ნიკოლაიშვილს. ნოდარ ნიკოლაიშვილის მოთხოვნას უკრაინული საზოგადოებრივი არხი არ დააკმაყოფილებს, მაშინ უკრაინის საავტორო უფლებების დაცვის ორგანიზაცია დავას სასამართლოში გააგრძელებს.